ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნდებით კიდევ ახალი შორთით. და როგორც იცით, ძველი ვლოგი დავდე გუშინ და რავი, ცოტა გული დამწყნარდა, იმიტომ რომ იგივე გვერდში დგომას და იმას ვერ ვხედავ. ანუ პირველი ვლოგია, მარტო 20 გამომწერი მყავს და ანუ არ ვიცი, აი მეგონა რომ უფრო ბევრი გადმოვიდოდა. ის არხი დავკარგე, ბევრი ადამიანი დავკარგე, აღარავინ აღარ ნახულობს ჩემს ვლოგებს და აი გული მტკივა ძალიან რა, რომ აი ამას ვხედავ, იმიტომ რომ ეს იგივე ვლოგი ჩემს მეორე არხზე ერთ დღეში ავიდა 1000 რაღაც ნახვაზე, თუ არ ვცდები და ეხა რო ვუყურებ და 40 ნახვაზე რო ძლივს არის, აი ძალიან გული მწყდება და არ ვიცი, აი იმედია გვერდში დამიდგებით და შემოხვალთ, გადააზიარებთ, მეგობრებს ჩაუგდებთ ლინქებს და ეტყვით, რომ გამოიწერონ არხი, იმიტომ რომ ძალიან გული მტკივა, რომ აი ესე ვარ და აი ემდენი ისა დავკარგე რა, ანუ ვერ წარმოიდგენთ 360 გამომწერი მქონდა და ესე უცბად რამოდენიმე წუთში ნოლზე დავიწყე და აი არც არავინ რომ მიდგება გვერდში, ძალიან გული მტკივა მაგაზე და აი არ ვიცი, იმედია შემოხვალთ რა და ხალხი მოიხოდება და მოიხოდება ეს ვლოგები ამ არხზე, იმიტომ რომ ძალიან გული მტკივა. აი ეხა რასაც ვუყურებ და როგორც არის სიტუაცია რა ამ არხის და რავი, ვინც გამოიწერა ჩემი არხი, მადლობა და ვინც თავიდან უყურა ამ ახალ ვლოგს, იმიტომ რომ გთხოვეთ, რომ ახლიდან გეყურებინათ თავიდან ბოლომდე ამ ვლოგისთვის, რადგან დავკარგე მე, საათებიც დავკარგე, ლაიქებიც დავკარგე, ყურების დროც, ანუ საჯარო ყურების დროც დავკარგე, ყველაფერი დავკარგე და ნერვები მეშლება და აი უფრო მტკივა გული, რომ არავინ არ მიდგება გვერდში და არავინ მყავს ისეთი, რომ აი ვერ ვხედავ რა, აი მოტივაციაც ხო მინდა მე და რო ვერ ვხედავ ამ მოტივაციას და 100 ნახვაზეც რო არ ასულა ჯერ, აი ძალიან მწყდება მე გული და არ ვიცი რა ვთქვა რა, ანუ რავი, მე კიდევ დავდებ ძველ ვლოგებს, მაგრამ როგორც ვხედავ, აი არ ვარდება YouTube-ი გვერდზე არ აგდებს, For you-ზე არ აგდებს, არავინ ნახულობს და ძალიან მტკივა ესე როა. და რავი, არ ვიცი მეტი რა ვთქვა რა და დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, გადააზიარეთ მეგობრებთან, გთხოვთ და უბრალოდ თქვენთან ერთ რაღაცას ვგთხოვ და ეგ არის გვერდში დადგომა და ძალიან მალე სატვირთოს, ანუ დიდი თროკების ვლოგები იქნება რა, სატვირთოს ვლოგები და აუცილებლად გამოიწერეთ არხი და გადააზიარეთ მეგობრებთან ერთად. ნახვამდის.